მაგას ამბობთ დღეს ხუთშაბათია და ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს. მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვათ, რა თქმა უნდა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News-ში. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრეთ C ჰეპატიტზე, რომელიც მთელს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადებაა და ყოველწლიურად 150 მილიონზე მეტი ადამიანი არის დაავადებული. ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალს კი სიახლე აქვს ის, რომ უკვე შესაძლებელია C ჰეპატიტი ზე ასე ვთქვათ მკურნალობის ჩატარება, სამკურნალო მედიკამენტების გაცემა, ამავე დროს დაავადებასა და ამ ახალ პროგრამაზე რეფერალური ჰოსპიტალის დირექტორი ქალბატონი ხათუნა კეკელაშვილი გვესაუბრება, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით ქალბატონო ხათუნა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით თქვენ, მივესალმები თქვენს აუდიტორიას, მადლობა თქვენ სტუდიაში მოწვევისთვის და განსაკუთრებული მადლობა იმისთვის, რომ სწორედ ამ თემას მიუძღვენით დღევანდელი გადაცემა. ვიდრე ჩვენ უშუალოდ პროგრამაზე გადავიდოდით, აუცილებლად რამდენიმე სიტყვით გვინდა როგვითხრათ რა არის, რა დაავადება C ჰეპატიტი და რამდენად გავრცელებულია ეს ჩვენთან საქართველოში დაავადება. C ჰეპატიტი არის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური დაავადება, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადება მთელ მსოფლიოში და არც საქართველოა გამონაკლისი ბუნებრივია და არის ერთ-ერთი ძალიან ვერაგი დაავადება, იმიტომ რომ დიდი ხნის განმავლობაში ის მიმდინარეობს უსიმპტომოდ და როდესაც სიმპტომები ვლინდება ადამიანებისთვის ხშირად არის ხოლმე ეს საკმაოდ უკვე შორსწასული შეუქცევადი პროცესები. რაც შეეხება მის გავრცელებას, მსოფლიოს მასშტაბით ის ძალიან გავრცელებულია და როგორც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის სტატისტიკა ამბობს, დაახლოებით 130-150 მილიონ ადამიანს აქვს ეს დაავადება მსოფლიოს მასშტაბით და ყოველწლიურად 300,000 ადამიანამდე იღუპება სწორედ ამ დაავადებასთან ასოცირებული სხვადასხვა მიზეზით. რაც შეეხება საქართველოს, საქართველოში ჩატარდა კვლევები, რომელმა კვლევებმაც, რა თქმა უნდა, ეს ჩატარდა შედარებით ვიწრო, მაგრამ სწორად ორგანიზებულ ჯგუფზე, სწორად გათვლილ ჯგუფებზე და შემდეგ ეს შედეგები განზოგადდა და მივიღეთ ის, რომ დაახლოებით 150,000 ადამიანს უნდა ჰქონდეს C ჰეპატიტი საქართველოში. თვითონ ეს დაავადება როგორი დაავადება და როგორ შეიძლება ადამიანის დაინფიცირება ამ დაავადებით? დაავადება არის ინფექციური. მისი გამომწვევი არის ვირუსი, C ჰეპატიტის გამომწვევი ვირუსი და დაავადება ძირითადად ჰემატოგენური, ანუ სისხლის მიერი გზით გადაეცემა. დაავადების მიმდინარეობას რაც შეეხება, ის წესით უნდა დაიწყოს მწვავედ და იწყება მწვავედ, მაგრამ ეს მწვავე პერიოდი შესაძლებელია მიმდინარეობდეს სრულიად სიმპტომების გარეშე და თუმცა შესაძლებელია მიმდინარეობდეს სიმპტომებიდაც, რომელიც გამოიხატება თქვა ცხელებით, სიყვითლით, ზოგადი სისუსტით და ასე შემდეგ. დაახლოებით 15-დან 55%-მდე შემთხვევებში მწვავე ფორმა დაავადებისა იკურნება თვითონ, სპონტანურად, ექიმისა და მკურნალობის ჩარევის გარეშე. ხოლო დარჩენილ შემთხვევებში და ეს არის 55-დან თითქმის 85% შემთხვევამდე, ეს დაავადება გადადის ქრონიკულ ფორმაში და ძალიან დიდხანს, ძალიან ხანგრძლივად მიმდინარეობს და უხშირესად ეს მიმდინარეობს უსიმპტომოდ. დაავადება შეიძლება მიმდინარეობდეს მსუბუქად, შეიძლება მიმდინარეობდეს მძიმედ, შეიძლება სწრაფად პროგრესირებდეს, შეიძლება ნელა მიმდინარეობდეს, მაგრამ როგორც წეღან აღნიშნე, უხშირესად ის არის უსიმპტომო და როდესაც სიმპტომატიკა იწყება, უკვე ხშირად შეუქცევადი პროცესები არის ხოლმე. დაახლოებით დაავადებიდან რა პერიოდში შეიძლება, რა პერიოდის მერე შეიძლება დაეწყოს უკვე სიმპტომები და აუცილებელი გახდეს უკვე ერთით გააჩნია რა შემთხვევაში რაზე საუბრობ ჩვენ. დაავადების ინკუბაციური პერიოდი, ანუ ისევე როგორც ყველა ინფექციურ დაავადებას, ამასაც აქვს ინკუბაციური პერიოდი, ანუ გამოვლინებამდე შეიძლება გაგრძელდეს, ვთქვათ, 2 კვირიდან 6 თვემდე. ხოლო შემდეგ უკვე ეს დაავადება, როგორც გითხარით, შეიძლება მწვავე პროცესმა ჩაიაროს ისე, რომ ვერც მიხვდეს ადამიანი, რომ მას ეს აქვს და გადავიდეს ქრონიკულ ფორმაში. ამ დაავადების ერთ-ერთი გართულება არის ღვიძლის ფიბროზი და შემდეგ ციროზი,
და ამბობენ რომ დაახლოებით აი 20 წლიან ანამნეზ თუ გადავხედავთ საკმაოდ ხშირია 15-დან 30%-ამდე არის აი ამ სწორედ გვიძლის აი ეს დეგენერაციული ცვლილებები აღნიშნული აი ამ 20 წლიანი ანამნეზის. ა გარდა ღვიძლისა შესაძლებელია თუ არა სხვა ორგანოებიც აღმოჩნდეს საფრთხის ქვეშ დაავადების დროს? ა ძირითადი პროცესი აქ მიმდინარეობს მაინც ღვიძლში, თუმცა რა თქმა უნდა ამას ხლები პროცესები შეიძლება ახლდეს. საერთოდ ჰეპატიტი სიტყვა ნიშნავს ღვიძლის ანთებას, პირდაპირი თარგმანის თარგმანს თუ გავითვალისწინებთ. ანუ აქ არის ღვიძლის ანთებადი ცვლილებები, ანუ ღვიძლის უჯრედების ანთებადი გადაგვარება, ქრონიკულ ანთებას გულისხმობ მე ამას და შემდგომში ეს ღვიძლის უჯრედები უკვე იფიტება, ამოწურავს თავის შესაძლებლობებს და ღვიძლი ვიცით რომ არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ორგანო, თან არის კემპტი ორგანო, რომელსაც შემცვლელი და დამხმარე ვთქვათ, როგორც წყვილი ორგანოების შემთხვევაში არ აქვს და ღვიძლი არის მთავარი ფილტრი, მთავარი ბარიერი მთელს ორგანიზმში, აქ ხდება მთელი რიგი პროცესებისა, რომელიც მთელი ორგანიზმის ფუნქციონირებას წარმართავს შემდგომ. ამიტომ ეს არის ძალიან სერიოზული და ძალიან მნიშვნელოვანი დაავადება და ძალიან ვერაგი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ის მიმდინარეობს ნელა, უსიმპტომოდ, სიმპტომები ემატება თანდათან, ეს შეიძლება იყოს გამოხატული ზოგადი სისუსტე, შეიძლება იყოს თქვათ ასთენიურობა, შეიძლება იყოს გამოხატული უმადობაში, შეიძლება იყოს კუჭნაწლავის ხრივ რაღაც მოვლენებში გამოიხატებოდეს ხასიათის ცვლილება და ასე შემდეგ. კი ბატონო, ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადება არა მხოლოდ საქართველოში, მთელს მსოფლიოში, რა როლს თამაშობს აი ამ გავრცელებაში გარემო პირობები? რამდენად მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, გარემო ფაქტორები? გარემო პირობები, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც სოციალური, ისე ვთქვათ, ფიზიკური გარემო პირობები. ყველაზე ხშირად აქ ავადდებიან, როგორც გითხარით, ეს არის სისხლის მიერი გადაცემის გზა. ყველაზე ხშირად ავადდებიან გარკვეული ჯგუფის ადამიანები, იმყოფებიან რისკის ქვეშ, რისკის ჯგუფები ქვია ამას. ეს არის თქვათ ინექციური ნარკომანები, ეს არის ერთ-ერთი ჯგუფი, მაგრამ ეს არ არის სრულად არ არის აუცილებელი რომ ადამიანს რაიმე კავშირი ჰქონდეს ამ პროცესებთან. ეს შესაძლებელია იყოს თქვათ არასწორი ჰიგიენური პირობების დაცვით წარმოებული სამედიცინო манипуляციები. ეს შესაძლებელია იყოს საყოფაცხოვრებო პირობებითაც, თქვათ არასწორად დაცული ჰიგიენის პირობებში დაინფიცირება, სქესო რივიქსი შეიძლება იყოს ეს გადადება და ასე შემდეგ. დიახ. რაც შეეხება დიაგნოსტიკა მკურნალობას, რომ როგორ ხდება ჩვენ და რა მეთოდები გამოიყენება საქართველოში ამის? და რამდენად ეფექტურია? საქართველოში მიმდინარეობს ცეჰეპატიტის ელიმინაციის სახელმწიფო პროგრამა. ელიმინაცია სრულად განდევნა, სრულად განთავისუფლებას ნიშნავს და საქართველოს აქვს ძალიან ამბიციური გეგმა ამ კუთხით. მას აქვს დასახული მიზნად, რომ სრულად განდევნოს და გათავისუფლდეს ამ დაავადებისგან მთელი მოსახლეობა. ბუნებრივია, აქ მკურნალობა იმდენად ძვირია, ეხლა შედარებით გაიაბდა ეს პრეპარატები, მაგრამ მაინც იმდენად ძვირია, აი ვთქვათ, შარშანდელთან შედარებით პრეპარატები გაიაფებულია, მაგრამ მაინც არის ძალიან ძვირი. იმდენად ძვირი, რომ ამ მკურნალობაზე ჩვეულებრივი ადამიანი ვერც იოცნებებდა, მხოლოდ რაღაც თუ განსაკუთრებული სოციალური წრის წარმომადგენელი არიყავით ამ მკურნალობას, ჩვეულებრივი ადამიანი პროგრამის გარეშე უბრალოდ ვერ შეწდებოდა. როგორც გითხარით, ჩვენთან მიმდინარეობს ეს უპრეცედენტო პროექტი. მხარში გვიდგას ამერიკის მთავრობა, ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრი და ესეთი ძალიან
ძლიერი ფარმაცევტული ორგანიზაცია, რომელიც არის გილიარდი, რომელიც თვითონ ქმნის ამ წამალს და გადმოგცა უსასყიდლოდ საქართველოს მთავრობას, ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებით, აი ეს პრეპარატი. რაც შეეხება პროგრამას თვითონ და დიაგნოსტიკას, ეს მიმდინარეობს ზუსტად ისე, როგორც თქვენ ამას მიიღებდით, ვთქვათ, სადმე, რომელიმე ყველაზე განვითარებულ ქვეყანაში. მე მინდა გითხრათ, რომ იმ 150,000 სავარაუდოდ დაავადებული ადამიანისგან 50,000 ადამიანი უკვე არის ჩართული ამ პროგრამაში და მათგან 44,000-მა უკვე დაამთავრა მკურნალობა და შედეგი არის 98%. ეს არის ძალიან მაღალი შედეგი და ეს სწორედ მეტყველებს იმაზე, რომ ორგანიზებული არის ძალიან სწორად. სპეციალისტები არიან უმაღლეს დონეზე დატრენინგებული და მომზადებულები, პრეპარატები, მკურნალობის სქემები და დიაგნოსტიკის საშუალებები არის ძალიან მაღალი დონეზე. კი ბატონო, აი თქვენ მკურნალობა, პრეპარატები და ასე შემდეგ ახსენეთ, რომ ადრე ძალიან ძვირი ჯდებოდა და ეს რა თქმა უნდა ყველასთვის ხელმისაწვდომი არ იყო. ახლა რა შეღავათები, ასე ვთქვათ, ვისთვის არის შეღავათები, მით უმეტეს მომართვიანობაც დიდია, როგორც თქვენ ახსენეთ. ამჟამად ეს პროგრამა არის პაციენტისთვის, მკურნალობა არის სრულად უფასო. 2015 წლიდან მკურნალობის, უფასო მკურნალობის პროგრამა დაიწყო და ჯერ მხოლოდ ძალიან მძიმე ფაზაში მყოფი ადამიანებისთვის დაიწყო და შემდეგ უკვე ყველა ადამიანისთვის, უკვე 2 წელია, ყველა ნებისმიერი ადამიანი არის შესაძლებელი, რომ ჩაერთოს ამ პროგრამაში და განიკურნოს. პროგრამას აქვს რამდენიმე კომპონენტი. კერძოდ ეს არის დიაგნოსტიკა, ჯერ ერთი ნებისმიერ დაწესებულებაში არის თუ არა ის, ვთქვათ, აი ამ პროგრამის მიმწოდებელი შესაძლებელია, რომ განხორციელდეს სკრინინგური კვლევა. ანუ ნებისმიერ ამბულატორიაში, პოლიკლინიკაში თქვენ შეგიძლიათ გაიკეთოთ C-ჰეპატიტზე სკრინინგი. რას ნიშნავს ეს? ეს არის მარტივი სწრაფი ტესტი, რომელიც გვეუბნება არის თუ არა ჩვენს ორგანიზმში ანტისხეული. ანუ იცნობს თუ არა ჩვენი ორგანიზმი ამ ვირუსს. თუ ეს ჩვენი ორგანიზმი იცნობს ამ ვირუსს, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ მასთან შეხება გქონდა, ხო? შემდეგ უკვე უნდა დაგვიდასტურდეს, გვაქვს თუ არა ჩვენ ამჟამად ეს დაავადება. როგორც გითხარით, მწვავე დაავადებების თითქმის 45%-ამდე შესაძლებელია თვით განიკურნოს, მაგრამ ეს ნაცნობობა ორგანიზმში რჩება ამ ანტისხეულების სახით, მაგრამ ვირუსი არ არის ჩვენს ორგანიზმში. აქედან გამომდინარე, ასეთ შემთხვევები მკურნალობას არ საჭიროებს. ამიტომ არ არის საფრთხე შემდეგ იმისა, რომ ამ როდესაც ეს ანტისხეულები რჩება ორგანიზმში, როდესღაც იჩინოს ისევ თავი. არა, რა თქმა უნდა, აქ საუბარი არის, ნუ ეხლა თუ რაღაცა ხელმეორედ თქვათ იგივე პროცედურებში აღმოჩდით და იგივე რისკის ქვეშ აღმოჩდით, რა საკვირველია, შესაძლებელია, რომ ადამიანს თავიდან განუვითარდეს დაავადება, მაგრამ ჩვენ საუბრობთ ახლა რაზე, რომ ესე იგი, თუ ჩვენ ანტისხეულები აღმოგვაჩნდა, შემდეგ საჭირო არის, რომ დადასტურდეს ნამდვილად გვაქვს თუ არა ჩვენ ახლა ეს ვირუსი და ეს დაავადება. ამისთვის საჭირო არის დამატებითი კვლევის ჩატარება. ამ დამატებით კვლევაში უშუალოდ ვირუსის RNA-მი, ანუ ვირუსის გენის აღმოჩენა ხდება სისხლში. ქვია ამას დამადასტურებელი, ანუ კონფირმაციული კვლევები. თუ დაგვიდასტურდა, რომ ნამდვილად არის, უკვე ესე იგი მკურნალობა არის საჭირო. მკურნალობა რა პერიოდის განმავლობაში გრძელდება? რა ეს რა პერიოდი? კი ბატონო, მკურნალობის პერიოდი მერყეობს 12-დან 24 კვირამდე, ანუ 3-თვიანი ან 6-თვიანი რეჟიმი არსებობს. იმისთვის, რომ განისაზღვროს, რომელი რეჟიმია საჭირო, პაციენტს უტარდება მკურნალობის განსაზღვრისთვის საჭირო კვლევები. ანუ აქ არის რამდენიმე სისხლის ანალიზი, რომლითაც დგინდება, მსუბუქია ეს ფორმა თუ მძიმეა ეს ფორმა. თუ მსუბუქი ფორმაა და იმის მიხედვით კიდევ რომელი გენოტიპია ამ ვირუსისა, სხვადასხვა გენოტიპები არსებობს, ირჩევა უკვე მკურნალობის სქემა, ხანგრძლივობა და კონკრეტული წამლები
რომელიც ამალი რამდენი ხნის განმავლობაში და როგორი რეჟიმით უნდა მივიღოთ. მას მერე რაც შეირჩევა უკვე იწყება მკურნალობის ეტაპი და ამ მკურნალობის ეტაპზეაც საჭირო არის კიდევ მეორე ჯგუფი გამოკვლევებისა, რომელიც იმისთვის არის საჭირო, რამდენად სწორად და კარგად მიყვება ადამიანის ორგანიზმი. აი ამ აქაც არის საჭირო რაღაც გარკვეული სისხლის ანალიზების აღება. ეს ხელმისაწვდომია საერთოდ ადრე, აი 2015 წელს სულ 4 დაწესებულება იყო საქართველოს მასშტაბით, ვინც ამ პროგრამას აწვდიდა. დღეს ერთ-ერთი პრობლემა ამ პროგრამის მიმდინარეობისა იყო ის, რომ შეიძლება აქ მოქმედებს სტიგმა, როდესაც ადამიანებს გონიათ, რომ ეს რაღაც ისეთია, სამარცხვინო და ასე შემდეგ. შეიძლება აქ მოქმედებს ფინანსური, ვთქვათ, საკითხები და სახელმწიფო ნელ-ნელად გავს ნაბიჯებს იმისთვის, რომ ეს ყველა პრობლემა მოიხსნას. ჯერთი მაქსიმალურად გაიაფდა აი ამ კვლევების კომპონენტი. მე გითხარით, რომ კურნალობა წამალი არის უზვირესი და არის სრულიად უფასო ადამიანისთვის. ადამიანისთვის თანაგადახდა არის საჭირო მხოლოდ აი კვლევებში. ამ კვლევებიდანაც უკვე დაახლოებით 1 თვის წინ ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ძვირადღირებული სწორედ აი ამ გენოტიპის გამოკვლევა სახელმწიფომ აიღო თავის თავზე და 100%-იან მას თანაგადახდას სახელმწიფო იღებს თავის თავზე. რაც შეეხება სხვა კვლევებს, აქ მიზერამდე ჩამოვიდა, ძალიან შემცირდა თანაგადახდის წილი პაციენტების მხრიდან იმისთვის, რომ ჩაერთოს ის დარჩენილი 100,000 ადამიანიც ამ პროგრამაში და მიიღოს ეს სარგებელი, რომელიც აი ესე, რა ვიცი, ციდან ცვივა ფაქტიურად ჩვენი მოსახლეობისთვის. და მეორე მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რაც გადაიდგა, ვინაიდან მკურნალობის მიღება შესაძლებელი იყო მხოლოდ თბილისში ან ესე ცენტრალურ ადგილებში, სადაც ორ კვირაში ერთხელ უნდა ევლო ადამიანს და ადამიანები ვერ მიდიოდნენ პროგრამასთან. ამიტომ პროგრამა მოვიდა ჩვენთან ადამიანებთან და აი ეხლა უკვე ახალციხეშიც არის შესაძლებელი. რამდენი ხანია რაც ახალციხეც ჩაერთო ამ პროგრამაში და ყოველდღიურად შეუძლიათ მოსვლა? ნებისმიერ დროს ცეჰეპატიტის სკრინინგის პროგრამაში უკვე დიდი ხანია ახალციხის ცენტრია ჩართული, ისევე როგორც სხვა სამედიცინო დაწესებულებები და აი ფაქტიურად სექტემბრის თვიდან ჩაერთო უკვე მკურნალობის კომპონენტშიც პირველი მედიკამენტების პირველი ვთქვათ პარტია შემოგვიტანეს 20 სექტემბერს. ასე რომ უკვე შესაძლებელია ნებისმიერი ადამიანი, ვინც გამოთქვამს სურვილს ჯერერთი რომ გაიგოს მისი სტატუსი ჯანმრთელობის, არის თუ არა თქო დაინფიცირებული, ეს ერთის მხრივ, და თუ არის დაინფიცირებული, ამ შემთხვევაში ჩაიტაროს მკურნალობა. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არავინ არ არის დაცული ამ ცეჰეპატიტისგან, არც ბავშვი, არც დიდი, არც არაჯანსაღი, ვთქვათ, ცხოვრებით მცხოვრები და არც ჩვეულებრივი ადამიანი. ამიტომ არავინ არ ვიცით ჩვენი სტატუსი, უფრო სწორად ვიცით მათ, ვისაც გაკეთებული გვაქვს. ამიტომ მე მოუწოდებ ყველას მოსახლეობას, რომ სადაც არ უნდა იყოს, რომელ დაწესებულებაში არ უნდა იყოს, მივიდნენ და გაიგონ თავიანთი მდგომარეობა ცეჰეპატიტთან დაკავშირებით. კი ბატონო, მომართვიანობა თუ არის და როგორია მომართვიანობა, თუ შეგიძლიათ რომ ითქვით? მომართვიანობა ჩვენ კლინიკაში ვინაიდან ეს არის ახალი დაწყებული და სამცხე-ჯავახეთის რეგიონში საერთოდ არ არსებობდა აქამდე ამ ცეჰეპატიტის მკურნალობის პროგრამა. დღეს ორი ცენტრი ჩაერთო, ახალციხის ცენტრი და ახალქალაქის ცენტრი, ასე რომ ახალციხეშიც და ახალქალაქშიც უკვე ნებისმიერ მსურველს შეუძლია რომ მივიდეს და მიიღოს აი ეს, რა ვიცი, მართლა შანსი გამოიყენოს. კი ბატონო. საინტერესო, თუ არსებობს ცეჰეპატიტის ვაქცინა ამ მკურნალობის ფარგლებში, თუ არის ცეჰეპატიტის ვაქცინა? არ არსებობს, თუმცა არ წდება მუშაობა ამაზე და მსოფლიოს ყველაზე წამყვანი ფარმაცევტული ორგანიზაციები ამაზე ზრუნავენ. ვაქცინა ამწუთას არ არსებობს. სამაგიეროდ არსებობს პრეპარატები, აი ახლა ის გახმაურებული ჰარვონი პრეპარატი, რომელიც ყველაზე უფრო გაწმენდილი, ყველაზე უფრო სწორი და კარგი ფორმულაა მთელ მსოფლიოში, რაც კი არსებობს დღეს ამ ტიპის პრეპარატები და რომელსაც ვიღენებთ ჩვენ საქართველოში. ასე რომ ჰარვონი ყველაზე მინიმალური გვერდითი მოვლენებით. კ
კი ბატონო. ძალიან კარგი და კარგი სიახლე აქვს ახალციხე სამხრივ და ბოლო კითხვას დაგესვამთ, რადგან ჩვენ საერთოდ რო გვეიწურება ქალ ბატონო ხათუნა, სრულად განკურნების შემდეგ თუ ასე ვთქვათ, რამდენიმე რჩევა რომ მივცეთ იმ ადამიანებს, ვინც სრულად განიკურნა, თუ არის აუცილებელი ყოველთვის ექიმთან ასე ვთქვათ ვიზიტი, თუ უკვე ანუ ამ პრეპარატების თუ ასე ვთქვათ მკურნალობის შემდეგ აღარ ხდება ხოლმე საჭირო შემდეგი ეტაპი. Რაც შეეხება დაავადება ცეჰეპატიტს, აქედან პაციენტი იკურნება, მაგრამ როგორც გითხარით, ეს ცეჰეპატიტი ასწრებს და აზიანებს ღვიძლის უჯრედებს, რომელიც სამწუხაროდ დაზიანებული რჩება. რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია გავაჩეროთ ეს პროცესი ამ ცეჰეპატიტით განკურნებით, მაგრამ ამ ღვიძლს ესაჭიროება სათანადო მოვლა, მუდმივად კონტროლი, მუდმივად მონიტორინგი. თუ არის დაავადება, სწორედ ამიტომ რჩევა მინდა მივცე ყველას, რომ ადრეულ სტადიაზე გამოავლინონ, რომ ამ ვირუსმა ვერ მოასწროს ღვიძლის შეუქცევადი პროცესები. თუ ვერ მოასწრებს ღვიძლის შეუქცევადი პროცესების განვითარებას, ამ შემთხვევაში ეს ადამიანი არის ჯანმრთელი და შეუძლია იცხოვროს ჯანმრთელი ცხოვრებით ყოველგვარი შიშის გარეშე. მაგრამ თუ ღვიძლი უკვე არის დაზიანებული, ამ ღვიძლს აუცილებლად სჭირდება კონტროლი, მიხედვა და შესაძლებელია თანხლები დამატებითი მკურნალობა, იმიტომ რომ თუ შორს არის პროცესი წასული, ღვიძლი არის ძალიან დაზიანებული ხოლმე ხანდახან. მაგრამ იმედი ვიქონიოთ, რომ ჩვენ ყველა დროულად ჩავერთვები, დროულად გავიგებ სტატუსს და თუ ღმერთმა დაგვიფარა და ვინმეს აღმოაჩდა ეს ისა, დაავადება დროულად ჩავერთოთ მკურნალობის პროცესში, რომ ვერ მოასწროს ამ ვერაგმა ვირუსმა ჩვენი ღვიძლის დაზიანება. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისათვის, საინტერესო სიახლის მოწოდებისათვის. მე ჩემს მენელსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ცეჰეპატიტზე ვსაუბრობდით და იმაზე, რომ ახალციხის რეფერალური ჰოსპიტალის ჩაერთო მკურნალობის პროგრამაში ცეჰეპატიტის და ჩვენი გადაცემის სტუმარი, ჰოსპიტალის დირექტორი და სამედიცინო კორპორაცია ევექსის კოორდინატორი სამცხე-ჯავახეთში ხათუნა კეკელაშვილი იყო. მადლობა ქალ ბატონო ხათუნა გადაცემის სტუმრობისათვის. მე დაგემშვიდობებით, ჩვენ მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს ახალი თემითა და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.